ლავრუნდი პირდაპირ ათაში მოყვართან ერთად გასაუბრება დეკანზი ზურაბ ცხოვრებაც. დილავშვიდობის დაგლოცოთ მამა. დილავშვიდობის მეც მათ დაგლოცოთ. რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი საუბრის თემას, ამოდენიმე ნაწილისაგან შედგება ჩვენი დღევანდელი საუბარი. პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ მეზვერისა და ფარისევლის კვირა გახავთ, რაც კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს იმას, რომ ჩვენ უახლოვდებით დიდ მარხვას, ეგრეთ წოდებული მოსამზადებელი კვირეებიდან ერთ-ერთი არის ეს მეზვერისა და ფარისევლის კვირა. ამის შესახებ ჩვენს ჩვენ ტელევიზიაში იყო შესაფერისი გადაცემა, გუშინ მამა მაქსიმე საუბრობდა, კიდევ სხვა გადაცემებშიც აისახება. ამიტომ მე დაწვრილებით აღარ შევცერდები მასზე, უბრალოდ მინდა ხაზი გაუსვა იმას, ყურადღება გამოახვილო იმას, რომ ესე იგი ოთხშაბათი და პარასკევი ამ კვირაში არის ხსნილი, ანუ მძგებს. ჩვენმა მაყურებელმა დაიმახსოვროს, რომ ყოველთვის მეზვერისა და ფარისევლის კვირა არის მძგებსი და ამის შემდეგი კვირა უკვე ჩვეულებრივი კვირა არის, ანუ როდესაც ოთხშაბათი პარასკევი იქნება სამარხო, ხოლო დანარჩენი დღეები იქნება ჩვეულებრივად ხსნილი. მაგრამ ამ კვირაში არის, როგორც უკვე გითხარით, მძგებსი. გუშინ დღეს უფრო სწორედ არის წმინდა ექვთიმე აღმსარებლის კერესელიძის ხსენება. თქვენ უკვე გამოაცხადეთ ამის შესახებ ჩვენი ეკლესიის ისტორიის კვლევარი ბატონ ლუარსაბ ტოგონიძე ისაუბრებს. მე დაწვრილებით აღარ შევეხები ამ თემას, უბრალოდ ვიტყვიერთ რამეს, რომ წმინდა ექვთიმე აღმსარებელი კერესელიძე ძალიან დიდი პიროვნება, დიდი როლი აქვს, წვლილი აქვს შეტანილი მას ჩვენი ეკლესიის ისტორიაში და არა მარტო ჩვენი ეკლესიის, არამედ ჩვენი ისტორიაში. იმიტომ რომ რაც მან გააკეთა, ეს იყო მართლა საშვილიშვილო საქმე. ჩვენ შეგვიძლია იგი ღვაწლი შევაცხოვროთ წმინდა ექვთიმე ღვთისკაც თაყაიშვილს, მან ჩვენი საგანძური გადაგვირჩინა, მან გადაგვირჩინა ჩვენი ხატები, ჯვრები და ასე შემდეგ სხვა სიწმინდეები, მაგრამ სხვა ტიპის საგანძური გადაგვირჩინა წმინდა ექვთიმე აღმსარებელმა კერესელიძემ, რომელმაც გადაგვირჩინა ჩვენი საგალობლები. თითო რა იყო, თითქოს შთანთქა რუსულმა ეკლესიამ, ქართული ეკლესია მეცხრამეტე საუკუნის დასაწყისში და ბევრი რამ წაიშალა, მათ შორის ქართული შესამოსელი, იგივე როგორ ეცვათ მაშინ ჩვენ სამღვდელოებას, როგორი სკუფია ეხურათ თავზე, როგორ ჯვრებს ატარებდნენ, ეს ყველაფერი გარუსულდა, აბსოლუტურად აღარაფერი აღარ დარჩა ისეთი ჩვენი ტრადიციული საცეცხლულებისად გაქრა, ჩვენი ტრადიციული საცეცხლულები და ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი. და ამას ასეთივე საფრთხე ემუქრებოდა ამ საგალობლებს, რომ ნელ-ნელა საგალობლები იკარგებოდა უკვე, აღარ გალობდნენ. და ჯერ მოხდა ამის ჩაწერა, შემდეგ შენახვა და მერე ახალი ტალღა დაიწყო ამ კომუნისტური პერიოდიდან. ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა ეს საგალობლები, შეიძლება განადგურებული იყო. ესო პირველ წლებში ხელში მოხვედრილა ბოლშევიკებს, რა აი სანამ ეს რაღაცნაირა, ესე იგი ეს რევოლუციური აღტკინების ქვეშ იყვნენ, ისინი ყველაფერს ლეწავდნენ და ანადგურებდნენ და იძახდნენ, რომ ეხლა იწყება საერთოდ ისტორია და ეხლა იწყება თავიდან, მანამდე რაც იყო არაფერი არ იყო, ეხლა იწყება ყველაფერი. შეიძლება ერთი ფურცელიც არ დარჩენილიყო ამ საგალობლებიდან წმინდა ექვთიმე აღმსარებელმა, მათაც ძალიან დიდი საქმე გააკეთა, რომ შემოგვინახა და შეგვეწიოს მისი ლოცვა. ასევე გუშინელ დღეს წმინდა მარკოს ეფესელის ხსენება იყო. ხა მარკოს ეფესელი მე-15 საუკუნის მოღვაწე გახლავთ, ბიზანტიელი მოღვაწე. ეს არის უკვე მძიმე პერიოდი ბიზანტიისთვის, ბიზანტია უკვე დასასრულისკენ მიდის და ამ დროს პოლიტიკური მეთოდები ცდილობენ მის გადარჩენას, იგი სულიერება უკან პლანზე გადაწიეს და პოლიტიკურად ცდილობენ გადარჩენას და უნდათ რომ ესე იგი შეკანონია რომთან, ანუ დოგმატური სარწმუნოების დათმობების გზით ცდილობენ რომ გადაარჩინონ ქვეყანას. და თუ ადამიანი წმენას განუდგება, თუ კი ის თავის საფუძველს, რაც არის დოგმატური საფუძველი, არაფრად ჩააგდეს, რაღა გადააჩეს მერე იმას, რა მარკოს ეფესელს ძალიან კარგად ესმოდა. ამიტომ როდესაც შედგა ფერარო ფლორენციის კრება, ესე იგი ვთქვათ რომსა და აღმოსავლეთის ქრისტიანებს შორის, იგი აღმოჩნდა ერთ-ერთი იმ იშვიათთაგანი, რომელიც წინააღმდეგ იწავი არ მოაწერა ხელი ამ კრების დადგენებას, არ მოაწერა იმას, რომ ესე იგი დოგმატები დაეთმო მართლმადიდებელ ეკლესიას.
da zwaschus Helsarat ist der katholische Episkopus. Alle Monate, das ist mit seinem Byzantierer, Matrusev, Matbevoskwa, Matfeinde, Markus Epheser, der hat das katholische Episkopus, der hat das Hels. Der Rodes hat Romis Papa Maigitra, Markus Epheser, Matmutter, der hat Heliot, Heslum, Alan, Maschiwera, Fischer, Armodine, der Autorität, das Tachel, hat Zalakom da, Jan Pirom, was Roma, ja, Setische, was immer, Mistress, Miss, Mokma, der was da. Es macht das, was ich macht, Gottelobis, Anu, Satmono, bis jetzt mit die Dazwi, seine Argi, das ist alles, ich habe mal Margaritika, Hobda, Samudamu, Darceba, Ekklesis, Historisch, Soprio, Matwadebel, Ekklesis, Historisch ist. Hat schon Wachlode, wie Did Marcos, Okozuka, Githarida. Andros, Daniel Sassar Geblot, schön Gavichsenos, mit der Mama, Asketi, Mama, bis Magalite wieder. Machorisch ist die Ori, die die Mama, so gut als Markus, so gut als Makari Ägypteliida, Makari Alexandrieli. Matik Senem, was muss in der Dressiro, Kuila Dressiro, das Heinteresso, Ras, Zers, Maches, Achep, Aladi Helenopeloli, ist Lausaikon, ist Amtseri. Kermogasen, ist Lausaikon, Schessanisch, mit Sulebas, Azueli. Mame bis Schorebe, wie dann alle, dann ist das ein interessantes Episode, wie ist das erste Trames, so. Utzmon Adamian ist so, Armut Geneli, Israsat Sessenia getrennt. Das Armut Geneli, da, Kasa Ozari, da, mit dem Meschinio, Wimemo, Matuara Tam, Schemratschos, Iset Jambe, Bivici, Machesache, Iset Sasta Ula, Iset Ozari, Watlisch, Magalite, Bivici, Machesache, da, Schwarte Juris. Amgore, Hals Joshua Daro, Chen, Zwinda, Simon Meshot, Schore, bis am Zeitze gibt es, Schwabeuri Ram Vizio, Simon ist Sache, wo man Meshinio, Mesra Pretarchen, das Hon und damit auch Tausika, Foka. Und Armoid, die nicht können, es gibt Matsat Adamien, Buneva, Zilde, Buda, Mati Watli, der Mati Ragata, Sal Sal Sali, es gibt Tauda de Bada, Sal Sal Sali, es gibt Mondo Bada, Ratsnairet, Lotswada, Marhada. Ай, магали, магали, египтели, схоребаши. И кога се чентро, рад залния нишан добливи гахвате сеги. Но диди мама, магали, амито масан, мохал, тада ми я не бих шида. Джер, че вишу с медиан, гансанку, гансанку, урвас медиан, да и мой хуан нагал, кмарма, тави си, ме угле, цоли, ромели, сацконда, рад сашинели джадо, гагате бол, ту рато, рогор е хама, за яхал шев чердебит, родо, ардо, тау каргот, да. Magari, Tavi Senakshiari, Magam, Yuko Itzis, Mantina, Sarah Master, Mokout. Es Kali, Lotsu Lobs, da Upast Hosso Gamu Ushados, Upalma Mast, Turamok, Taratomok, Taiskolaperi, da Massa Suprisga, Masse Edleva, Sutreba, da Gamu Disigi, Sigi Agurt Hepskas, Nagurt Kas, Asho Repsam Kas, da Schemdek Miss Tautanut, Aikit Hass Lotsos. Der war ganz gut, so auszulebt. Da, ohne Becherogur, da liegt was, Adres, Arasus, Sargasur, Ganeshur, Ekklesias, und Arasus, Sarganeshur, Christe Saidum, also, Minda Ziare, bis Saidum, so. Eschen, imit um Dagemarta, oder Hutikura, wo sie alle will, ich habe jetzt Armut gegen mich, können ich, Rogotschor, und da Maschin, Kakiroguri, Sulieri, Schore, bei Jukor, Hutikura, wo sie alle will, ich habe da mir, ich habe jetzt Saft, ich habe Schelle, ich habe eine Lange, Masse, ich habe da, ich habe Sodba, warum ist Gamma, Schelle, wo fast da ist schon, Masse, es ist die Gansatzteli, da ist die. Das ist ein bisschen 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 ein Gasaut Sari, da auf die Krebloba, dann mir nicht so gut, das war eine Ferie, das war eine Billy Poma, mit der Chevarchio. Da, es hat die Mama, Makari, Ägypter, die Gott sogar getrennt, Allah, die Mazde da, Makari, Alexandria, das ist so, es gibt, Znel, Schäle, Isetira, Medbe, Vizio, Meschinet, Motor, das ist immer so. Es hat die Mama, jetzt auch Tisagan, Igles, es hat die Mama, das ist so, ich schön, Chadi, dann nachher, Sagi Romsch, die Udi des Ruatschiari, ein Schentus, Sagi Aris, es sast alle Bell in der Mischelowani, Ori, Sagi Kalis Ruatschiari.
Da ragmutschte, baro, messen, ja, allianz, mebis zollebi, ja, no schillebi, katulat sotkat. Da, aies, ori, kalbatoni, ritiari gasausari, ris gamo utra, mas, matche sache, magari ebiptels ufalma. Imitoro, mat, isei wat, es erschi, ro, messegi, udabnoshi, tiktos, ai, monas nor zollebi, et zollot. Da, Twitter hat Konia tun mir am Kalbaton, das ist ganz robar. Monas nur schole bitte, jetzt schole. Meinem Kamris Morchile bis Gamo, Kris Equalulis Gamo, ist in Ukraine, Krebis Equalulis Gamo, ist in Ukraine, er schida. Et Sachi Zoro, den Araso des Ochmasaro, den Araso des Ar Gizian de Boden, Araso des Archubo, den Etmachia Gamato, den Anu. Es ist ob Trin, weil Mangal Team ist, aber HR Question, Goschele, Boli Ujaki Zoro, das da, das ist Egypt. Olyz mis meugleps ertmanetshi kondit siatqvilobo da siqvarule. Da tsarmodgit amis gamo makali egypteli chadis khalakshi da nakholobs mats da ragaza gamoidzieps imas tu rogor rogor gaxten isini khtisvis eseti satsnuo. Ai es mraul khris eseti magaliti aris kuisastalobeli magalitia da nishvelovani gaxvat. Ekha tsminda makali aleksandrieli rogor markhulobda ekha did markhos zainteresua kho ese igi amdroso Es gibt Titkmis, es gibt Perse, Idra, Sul, es gibt Arek Alebo, der Puls, Arek Alebo, das Rosat, was der Mato, Kombos, das Jamda. Kombos, der hat Arno und Genelli, was er gehabt hat. Da, Znauda, Olotis, Galateps, der Godreps, der Miskan, Palmis, Toe, Pisagan, Moimara, gibt das Inasta, Argamodio, da, es gibt Tavisenaki, dann, ich schwöre, Gamodio, dann, Holt. Aber das ist ein bisschen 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 ein Magali Alexandrielis Watzli, da Missi Saud Saudzari, es egi Mondome bit Did Marquashi. Ha, erti Schemtrevalis, Mas Miertres, erti Udznis Tevali. Da, ich hätte ja sketi Rolom, Titan Army, Rugauzauna, Tavis, etet Mas, etet Sulvir Schwils Monasteschi. Ich sitze als Ketuligans Robisiro, man hat dann, was Ketuligans Roberti, der Tanzig war Ulimo Kosses, wie man da ist, war als Ugsaunisan. Der war es ein Boyer, am Thema Telemonastel, der Dablunda ist ein Makaristan. Der Italien Gaihar, Makarim, wo ich die Tasche gabe, wo die Satzmuiko am Monastel, die Tanne jetzt mal, das ist ein Mokwaruli, dann ist Italien Schulowal im Magalitivo. Etim, Kidem, es ist nicht an Doblevi. Schentreva, Gachlat, es alles, es egi, du mag unnebe, unnaude, egichschirat. Unnebis unnari, da zala konda, magari Alexandrios da, ethel masta mi, quanes, kalak, protoretti soplis, guteli. Omele zanem zimet sodoashi, kochavarnili, mrushobi sodoashi, kochavarnili, es mele ga, magari mukta tavisit. Anum tretelo bisunaris შეობით და ესე იგი საშინელ დღეში იყო ეს საწყალი მოდელი იმიტომ რომ თავი ქონდა სულ დაჩირქებული დაწყლებული ზვალი უჩანდა ზოგიერთ ადგილასო და მივიდა მაკარისა რომ განეკუნა ეთხოვა შეწყალება და კურნება და ნაკარი შეახაც მემა უთხეს რომ აი ასე მოიყვანე მოსულიაო ცუდათ არისო და უთხრა ეგო არ არისო კურნების დღეში იმიტომ რომ აი ამას და ამას ამას და ამას ჩადის Anu, at alle Liturgias Maschirozal, so, I am Zimet so, was schauert, es sei schon tausend, ho, da, magram schemde, kerat kaum, da müssen wir alle Gulis gamma, man quarob, tu ist Piro, was mokzem so, agarchat alle Liturgias, das kann er set zime, so, schätze, so, was ich schauert, da, mit Maschimaschin, Gankurna oder Massa Gankurna, Ramodel mit Reschuk, Gankurna, Bulitavi, da ist der Mapiro, da, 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 da,
აღარ შეასრულებდა იგი ლიტურგიას, იმიტომ რომ ასეთი მეცოდვაში იყო ჩავარდნილი. აი ასეთი დიდი მამები იყვნენ. Ეს ორი მამა, წმინდა მაკარი მეგვიფტელი, წმინდა მაკარი ალექსანდრიელი და ხაი საინტერესო მაკარი ალექსანდრიელი ცხოვრებაში კიდე ასეთი ისე რომ ერთ-ერთ მამას ასევე ცნობილ მოღვაწეს, როდესაც ის აზიარებდა, ამბობდა რომ მე კი არ ვაძლევდი ზიარებს, მე ვხედავდი რომ ზიარების ზვას იღებდა, ესე იგი ანგელოზებრივი ძალა და აძლევდა პირდაპირ იმას, ანუ მე ვხედავდი მხოლოდ ხელის ტევას. ეს ხელს მაშინ ზიარება სხვაგვარად ხდებოდა, იცით რომ ხელში უდებდნენ ხოლმე ზიარებას და ისე იღებდნენ ხოლმე, ხა უკვე კოსით ასე მღვდელი თვითონ აწვდის ხოლმე და ხოდა მაშინ ცოტა სხვაგვარი ფორმა იყო ზიარებისა. ისე რომ მართლაც წარმოუდგენელი სიმაღლეებს აღწევდნენ ეს მამები და პირველად მე როცა წავიკითხე ლავსაიკონი მართლაც გაოცებული ვიყავი, ვერაფრით ისე ადამიანურ გონებას, მის ლოგიკასში ვერ ჯდებოდა ეს საოცარი სასწაულები, ეს საოცრება. საერთოდ სასწაულებრივი ქვეყანა იყო მაშინდელი ეგვიპტე, ესე იგი სავსე, ესე იგი მონასტრებით, სავსე სკიტებით, სავსე ამ განდეგილებით, ბერებით და სასწაულმოქმედი მოღვაწეებით, ესე იგი ათეულობით, ასეულობით ადამიანი აღწევდა სასწაულებს და თუ ათასეულობით და ისეთ საოცარი იმას აღწევდნენ დონეს ცხოვრებისა, რომ ესეთ და თავშეკავების. აი ამ ორი მაკარიდან ერთ-ერთი როგორ რომ დაეძლია ნაყოლება რა გააკეთეთ, ისე გადაამწვრია დოქის თავი თუ რაღაცა ჭურჭლის თავი და შეგნით ჩაყარა გამხმარი პური ორცხობილა და დღეშიო მხოლოდ იმდეს ჭამდა, იმდეს ჭამდიო რაც ხელში ამომყვებოდა, ეს ხელს ხო ჩაყოფდა, იქ მოიქცებდა მუჩი აი ამ ორცხობილის ნაწილებს და უკან ამოიღებდა, თუ ბევრი იქნებოდა ვეღარ ამოქონდა, ვეღარ ამოიღებდა ხელს, ამიტომ უნდა ძალიან მცირე ამოეტანა იმ ჭურჭლიდან და აი ასე ვთქვათ განსაზღვრავდა თავის ზომას, თავის ზომას აი ამ საჭმისა და ესე მახულობდნენ ეს ადამიანები. თითქოს მათაც ესე იგი ადამიანური ბუნება უკვე დაძლეული ჰქონდა ამ ხალხს და მართლა ძველი გამონათქვამი რომ გამოვიყენოთ იყვნენ ზეცისა კაცნი და ქვეყნისა ანგელოზნი. აი ასეთები იყვნენ. რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ ამ საზომს დღეს ვერ მივაღწევთ, უკვე ჩვენ სხვა ეპოქაში ვცხოვრობთ, მაგრამ ჩვენ ის მაინც შეგვიძლია რომ ჩვენ დონესთან შედარებით უფრო მეტად ვიმარხულოთ და რაღაცა გარკვეული ღვაწლი ჩვენ შეგვიძლია და ეს ღვაწლი უნდა გავძიოთ აუცილებლად. ახლოვდება ეს დიდი მარხვა სულის ზეიმი მისთვის, ვინც მართლაც კარგად მარხულობს და თუ არ მარხულობს ადამიანი და თუ არ აქცევს ამას ყურადღება, მისის მარხვაც და ხსნელიც ერთია, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა მამოძერებს, შეგახსენოთ გვესაუბრებოდა დეკანოზის ზურაბ ცხოვრებაზე.